ერთი ადამიანი გადის გარეთ, ჩება წვენ, უმრავლესობით გადაწყვეტს. ასრულდა ბანაკის მესამე დღეც, დღევანდელი მოწვეული ექსპერტები იყვნენ ზეინაბ ხაჩიძე და ნოდარ ჩიქია, თითოეულ მათგანი პროცესის მონაწილეებს ესაუბრა თემებზე: საპარლამენტო არჩევნები, პოლიტიკური პარტიების მუშაობა სხვა პოლიტიკურ პარტიებთან, მედიასთან და ელექტორატთან. ასევე უნდა აღნიშნოთ, რომ დღევანდელი მთავარი თემა დღის მანძილზე იყო კომუნიკაცია. მოწვეულმა ტრენერმა დავით კიკუტაძემ და პროექტის ფასილიტატორმა ნუსარ კოხრაიძემ პროცესის მონაწილეებთან ჩაატარეს არაერთი თამაში, სიტუაციური სავარჩო და ვორკშოპი აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. ხვალა უკვე ბოლო დღე არის, შევაჯამებთ ბანაკს მთლიანად და ამით დავასრულებთ ჩვენ საბანაკო პროგრამასაც. ბიოგრაფია აუცილებლად ხდება ხელს. სტილი, მანერა, ასე შემდეგ. რატო? თემას უბრუნდები მე პოლიტიკური მითოლოგიის თემას. პროექტი თავისთავად საინტერესოა, იმიტომ რომ ასეთი წურთნა ახალგაზრდებს აუცილებლად ჭირდება ერთმანეთთან კოორდინაციისთვის, ზოგადი სურათის შექმნისთვის, რეალურად შექმნისთვის, რა ხდება ქვეყანაში. რისთვის მემზადებით, რისკენ მივდივართ? ჯერ ესეთი თვითონ აცნობიერებენ რა უნდათ, ბევრად უფრო ამას გამოხატავენ და ამაზე ცოტა მეტი ფიქრი არ აწყენდათ. ძალიან კმაყოფილი ვარ, ვფიქრობ, რომ საინტერესო პროექტია. მე ჩავთვალე, რომ ეს ტრენინგი წარმატებულად ჩატარდა, იმიტომ რომ იყო ინტერაქციული, ბავშვები აქტიურები იყვნენ და თქვი, რომ როცა დავჭირდები, ყველა მათგანს მზადმა მიეხმარო ნებისმიერი კონსულტაციით და საქმით. სპენელებს გაუზიარეთ გარკვეული გამოცდილება, რაც მე პირადად როგორც საათიანო დარგის ექსპერტს დამიგროთ ამ წლების განმავლობაში. ეს მოადგება თმათ ასაკურელია, როცა სიმულაციური თამაშების დროს ისინი უფრო კარგად გაიაზრებენ ამიან დროს პარტიისას მიმოჩვენის მიმართ, ისევე როგორც პარტიიდან წარდგენილი მაგორიტარები წინასაარჩევნო შეხვედრებზე. ფორმეთ კომუნიკაციას გააკეთებენ ის მოსახლეობასთან სწორედ მიმართულებაზე, რაც მოსახლეობა ჭირდება, რათა ეს მონაცემები თვალსაჩინო თავიანთ საცალო პროგრამებში და ზოგადად ასევე დარბაზის ბევრი მონაწილე უკვე გარკვეული გამოცდილება აქვს საცალო გარეგეთებში მიღებული, ბევრი მათგანი ყოფილა დამკვირვებელი, ასევე ნაწილი მათგანი იყო სხვადასხვა საცალო სუბიექტების წარმომადგენლები სხვადასხვა დონის საცემებზე და დიდიმეს გამოთქვამთ დღევანდელი ამ ჩვენი შეხვედრით, რაც კიდევ უფრო გაიმავეს თავიანთი სამართლებრივი ქუჩებიდან. გავიგეთ სხვადასხვა ხერხები თუ ხრიკები, თუ როგორ შეიძლება მიაღწიოს პოლიტიკურმა პარტიამ სასურველ მიზანს პიარ კამპანიის მეშვეობით. დღევანდელი დღე იყო ძალიან ნაყოფიერი, დღეს ჩაგვიტარდა ორი ტრენინგი, ტრენერები საშუალებას გვაძლევდა ყოფილიყავით ჩართულები და მობილიზებული და დაგვესვა ის კითხვები, რაც თემასთან დაკავშირებით გვაინტერესებდა.